სარეკორდო გაცურვა თბილისის ზღვაზე. ეროვნული სატყეო სააგენტოს თანამშრომლის მაია ნაცვლიშვილის შედეგები წარმატებული აღმოჩნდა. მან ცივ ამინდში საკმაოდ დაბალ ტემპერატურაზე გაცურა. სამომავლოდ რეკორდსმენი კიდევ აპირებს გულშემატკივრების გახარებას. ხდება სარეკორდო გაცურვა ცივ წყალში. ჩვენ ვემზადებით ბერინგის სრუტის გადასაცურვად. ბერინგის სრუტე მოგეხსენება ჩრდილოეთშია ამერიკასა და რუსეთს შორის. ეს საერთაშორისო მარათონია და იმ მარათონში ვაპირებთ მონაწილეობის მიღებას. ჩვენი მოძრაობა ეძღვნება აფხაზეთს, აფხაზეთის დაბრუნებას. ეძღვნება ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას. მე როგორც ქალი მეტყევე, ეროვნული სატყეო სააგენტოს თანამშრომელი, სამი შვილის დედა, ამ ჩემი გაცურვით მინდა დავამყარო რეკორდი და მინდა ასევე მაგალითი გავხდე ყველა ქალბატონებისთვის, რომ ჯანსაღი ცხოვრებით იცხოვრონ. ყოველ დილით ამოვდივარ, ვარჯიშობ, ვცურავ, ჯანსაღად ვცხოვრობ.